გამარჯობათ მეგობრებო, ყველას გილოცავთ ახალ წელს. გისურვებთ, რომ ეს წელი იყოს თქვენთვისუბედნიერესი, ყველა ოცნებები აგხდენოდეთ და ახლა მექნება ანბოქსინგი, გაჩვენებთ რა საოცარი საჩუქრები მივიღე ამ ახალ წელს. თუ გაინტერესებთ, მაშინ ბოლომდე დარჩით ჩემთან ერთად. მაშ ასე დავიწყოთ. ეს არის ულამაზესი ალდოს ჩანთა. შეხედეთ რა ძალიან ლამაზია. გავგიჟდი, როდესაც დავინახე ეს ჩანთა. ულამაზესია. შეხედეთ რა ლამაზია. აი აქაც აი ძალიან მომწონს, ესეთი ლამაზი წარწერა აქვს. და ძალიან გამახარეთ და ძალიან დიდი მადლობა. ის საჩუქარი, რომელიც ძალიან მომეწონა და ძალიან გამიხარდა, არის კლარინსის ეს უმაგრესი ნაკრები, რომელიც ძალიან მინდოდა, რადგანაც წინა კრემი უკვე გამითავდა. მქონდა ასეთი. სხვათა შორის ძალიან კარგია და სულ დავცალე. და ახლა არის ეს ხაზი, რომელიც არის ძალიან კარგი და გაჩვენებთ, მოდით გავხსნათ, შეხედეთ რა ლამაზი წითელი შეფუთვა. რა საოცრება არის. ნახე, როგორი ხუნხულა და ფუმფულა ასეთი კოსმეტიკური ჩანთაა ზამთრის, აი ძალიან რბილი არის, თბილი, საყვარელი, სხვათა შორის დიდიც, სამგზავროც. ეს არის კრემი ლიფტინგი, დღის კრემი, ძალიან მინდოდა და ძალიან მომეწონა ეს საჩუქარი. შემდეგ ეს არის თვალების კრემი. მესამე პროდუქტი არის ღამის კრემი. და შეხედეთ რა საოცარი საჩუქარია ყველა ქალბატონისთვის და ყველა გოგონასთვის. და ძალიან დიდი მადლობა. და ვაგრძელებ ჩემს საახალწლო საჩუქრების ანბოქსინგს და გაჩვენებთ იმ საჩუქარს, რომელზეც გადავირიე. შეხედეთ. და ახლა ერთად გავხსნათ და შეხედეთ. Yves Saint Laurent-ის ბლაში. აი, ჯერ მარტო შეფუთვა ნახეთ რა ლამაზი აქვს და ახლა გაჩვენებთ ფერს. ეს არის ბლაში. აი, ძალიან ლამაზია. აქვს თავისი უსაყვარლესი პატარა სარკე. ძალიან გამიხარდა და უღრმესი მადლობა, საოცარი საჩუქარია. და ვაგრძელებ unboxing-ს. შემდეგი საჩუქარი, რომელიც ვერ მოვითმინე, რა თქმა უნდა, და გავხსენი, Yves Saint Laurent-ის ლიბრე არის ძალიან ტკბილი სურნელით. ძალიან მომწონს ეს სურნელი და დიდი მადლობა. კიდევ ერთი საჩუქარი, რომელიც არის არაჩვეულებრივი, რომელიც არის ძალიან კარგი და რომელიც საჭირო არის ყველა ქალბატონებისთვის, ეს არის ნუქსის თმის მოვლის ხაზი. ისიც ძალიან გამიხარდა, უღრმესი მადლობა ასეთი საოცარი საჩუქრისთვის.